Suragat Sami Satia, that's with Pinavi Aprin, that I'm Sirek Aukasion is that only Serebi, Sparsetis Kuris had the Chaitua. Zichas Vishendik, I'm Kalaki Samuts no Badwili, Abu Dhabi, or Sklovitan at Epsudich. Arabuli Sam Garo Albert Suswanaira Tamunetina. Tunsa is Kalaki Aradis Ubrota Hornosaurit. Abu Dhabi Titkos Telm Soplios Aertianems Kushi Daparuli Udabnosatam Shenibalet Satam Genebis Question. Ადგილობრივები მოსახლეობის 11% შეადგენენ, დანარჩენები კი უკეთესი ცხოვრების იმედით ჩამოდიან. ინგლისურად აქ არაბულზე უფრო ხშირად საუბრობენ. 1971 წელს არაბეთის გაერთიანებული საემიროები სახელმწიფოდ ჩამოყალიბდა. ნავთობის მოპოვებამ კი ქვეყანას განვითარება დაუჩქარა. დღეს აბუ-დაბის მთავარი პრიორიტეტი ტურიზმია. ტურისტების მოზიდვის მიზნით აქ ლუვრიც კი გადმოიტანეს. როგორც აღმოჩნდა, მუზეუმამდე მისვლა მარტივია. Territory ადაპტირებულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. Მუზეუმი თანამედროვე არქიტექტურის თვალსაჩინო ნიმუშია. Ტურისტ შეუძლია იხილოს ბერძნულ-იტალიური კერამიკა. Რენესანსის დროინდელი მხატვრობა. ლეონარდო და ვინჩის ნამუშევრებიც კი. ქალაქის კიდევ ერთი მარგალიტი ზაიდის სახელობის მეჩეთია. Ის 1996 წელს არაბეთის გაერთიანებული საემიროების პრეზიდენტმა ისლამური კულტურისა და თანამედროვე ხელოვნების დასაახლოვებლად ააგო. მეჩეთს მსოფლიოს ყველაზე დიდი ხალიჩა და ჭაღი ამშვენებს, ხოლო თაღი 24 კარატიანი ოქროთია მოჭედილი. მოდერნიზებული მეჩეთისა და ლუვრის დათვალიერების შემდეგ მოგზაურებს უფრო ძველი კულტურის ნახვაც სურთ. მაგრამ სიძველეს აქ ძნელად თუ იპოვი. ძველი არაბებისა და ბედუინების სახლკარი მხოლოდ მცირე უდაბნოშია შემორჩენილი. Რომელიც სხვა ადგილების მსგავსად ასევე გადაიქცა ტურისტულ სანახაობად. ნავთობის აღმოჩენის შემდეგ არაბეთის მთავრობა მოსახლეობას ბინები ქალაქში დაურიგა. დღესაც ყველა მოქალაქე უზრუნველყოფილია ბინით. თუმცა ბევრმა ადამიანმა უდაბნოში ჰპოვა სიმშვიდე და აქ საკუთარ თავთან მარტოობაში დარჩენა განაწყვიტა. აქ ოდესღაც ბედუინური კულტურის მზე ჩავიდა, თუმცა დიუნებს შორის ახალი, თანამედროვე არაბეთი აღმოცენდა. Udabno სიტყვების გარეშე ხვება ნახევარ კუნძულის ისტორიას. საკმარისია, ქვიშა შეიგრძნო. აქლემით გაისეირნო. Და დაისდააკვირდა.